ყველა ერთად უნდა იყოს ძმებო. უნდა მოისმოს ეს მტრები, მოღალატეები, აგენტები, უნდა მოისმოს, არ შეიძლება ჩვენ სულ ყველა ქართველები ვართ. საქართველოზე ცხოვრები ხალხი ვართ, მეგობრები უნდა ვიყოთ, როგორც უწი საქართველოში იყო. იყო მტრობა თუ რაღაც იყო, ასეთი რამე არ ყოფილა კაცო ერთ წლის განმავლობაში. ამდენი მტერი და ამდენი ნახევარი საქართველო კი არა 80-88% რომელსაც ხმარი იყო 87% ყველა აგენტია ბოლო-ბოლო რო იკითხავს. ვიყოთ ერთად, არ გაუხსენოთ ერთმანეთს, შენ ეს იყავი, შენ კომუნისტი იყავი, შენ მილიცონერი იყავი, შენ ქურდი იყავი, შენ პროფესორი იყავი, შენ თვითმარქია პროფესორი იყავი, ეს ის იყო. ყველა კაცი არ არსებობს, რომ არ ქონდეს რაღაც წამოსადახებელი და მოეშოთ ამ პოლიტიკას. ერთად დავდგეთ და აი ეს ჭირი, დღევანდელი ჭირი გადავაგოროთ. საომარი მოქმედება გრძელდება და მე მინდა რომ თქვენ კარგად გაიგოთ ყველამ, რომ საკითხით ჯერ არ გადაწყვეტილა. ეს გაიგეთ ყველამ. გაიგეთ ისე, რომ შეიძლება საქართველომ სამუდამოდ მოიპოვოს თავისუფლება და შეიძლება დიდი ხნით ჩავარდეს წყვიაში. შეიძლება მოხდეს ისე, რომ აი ეს ხალხი, რომელიცაც თქვენ ხედავთ და გიხარიათ, რომ ხედავთ, ხვალ აღმოჩნდეს ისე საკანში და მათ დაემატოს კიდევ მრავალი და მრავალი სხვა. ეს არის რეალობა. მე არაფერს არ ვამუქებ და გეუბნებით იმას, რაც არის. ამიტომ აიქიდან გამოსავალი მარტო ის არ არის, რომ გვარდიელები იდგნენ და ეომონ ამ შავ ძალას, რომელიც არის ჩაკეტილი ბუნკერებში. აქედან გამოსავალია ის, რომ ყველა ჩვენთაგანმა იგზოს პასუხისგებლობა. პირველ ყოვლისა მე მოუწოდებ პოლიტიკურ პარტიებს, რომელიც შეზრუნეს, სადა არ ვიცი სად არიან.